წავიდა, აბა. დღეს ვამზადებთ, მეგობრებო, მიორ წყალში იმერულ წიწილს. მე ზესტაფონელი კაცი ვარ და მინდა რომ ჩემი იმერეთის გემო მოვიტანო მაქსიმალურად კარგად. მე ვარ გაგა მახათაძე, 34 წლის მსახიობი. 3 წლის ვიყავი დიდ სცენაზე რომ შევდგი ფეხი. ძალიან ნერვიულობ, დედას გეფიცებით, იცით როგორ ნერვიულობ, აი პრემიერის წინ როგორც ნერვიულობ თეატრში, ზუსტად ისევ ნერვიულობ. ვცდილობ, რასაც ვამზადებ სამზარეულოში, დიდი შრომა, ენერგია და აი მთელი გული ჩავდო. რიმ პარი პარი რიმ პომ პომ რიმ პარი პარი პომ. ზესტაფონო, ზესტაფონო, ვოკალისტები ჩუმად არიან, მე მღერი ვარ, ხო მაგარია? ზესტაფონო, ზესტაფონო გშორდები. შორს მივდივარ, ამყევი სოფო, მივალგე მშვიდობები. რატომ მოვედი შეფების ლიგაში გეტყვით? ჩემო ძვირფასო ჟიური, იმერული, ნამდვილი ქართული სურნელი უნდა გაგასინჯოთ. ამ შოუს ყავს დიდებული შეფი. მთავარია ქეთის მოეწონოს. ჩემთვის იქნება ძალიან დიდი კომპლიმენტი თუ ქალბატონ ქეთის მოეწონება ჩემი ორი კერძიდან ერთ-ერთი მაინც. რაღაც ნახევარი საათი დამრჩა. არა, ნახევარ საათში იმერელი ცოლსაც მოიყვანს. ასევე ვაკეთებ ჭადებს, რომ ამ კერძს ძალიან უხდება მჭადი, რაღაცა ნამდვილი იმერული გემო მოაქვს რა. და მთავარი, ჩვენთან იმერეთში ბალახის საჭმელი მზადდება ყველაზე გემრიელი. ამიტომ ჩემი მისი უდიდებულესობა ნიგვზიანი ეკალა იქნება, რომელიც წამოვიღე სოფლიდან. ეხა მოგიყევით თქვენც რამზე? მე ვარ გაგა, 34 წლის მსახიობი. გიждები ეს ჩხმებულზე? მოკლედ ეს არის ოჯახური სახლური კერძი. მე ბოდიში, მე მგონი მე აქ უკვე ზედმეტია. რატო კაცო? როგორ უყურებ უნდა განახა გვერდიდან რა. ართო, ნუ მტენი რაღაცეებს, რაც არ არის შესატენი. არაჩვეულებრივ ახალგაზრდა გაგადგას აქ. დაელაპარაკე. ხო და მაგიტო ვიძახი რომ არაჩვეულებრივ. არა, ავთო, არ ინერვიულო. ჩვენ ინდოეთი გვაერთიანებს. აა ხო და გავალ რა შია საქმე? შენ გადასული ხარ და მე გავალ. ზესტაფონელი ვარ, ჩემი დიდი ბებო 15 წუთში ამზადებდა ამას, მე ერთი საათიც არ მეყო მართალია. ოჯახური კერძი, წიწილი ნიორ წყალში და მისი უდიდებულესობა იმერეთის სიამაყე ეკალა. არა, გიждები ეგრეთ მაგარი რა არის, აი იცი? გიждები. არა, კონცეფციის ნაწილია შეიძლება გამიზნულად, მაგრამ თითქოს გვირგვინი ადევს იმას ეკალას. ეკალად მე ძალიან მიყვარს. კონექშენი. არა, კონექშენი არა, მაგრამ მომწონს რაც ილაპარაკა. მეც მომწონს ყველაფერი. რატომ ყველა შენ ყველაფერი მოგწონს და მე რაც ილაპარაკა ის მომწონს. დავიწყებ ხალით. მისი უდიდებულესობით. ო, როგორ გიждები? აუ, ძალიან გემრიელი ფხალია. იშვიათად, იცი, ესე თუ ნახე გასინჯე. გავსინჯე უკვე და კიდე დავიმატე. რაღაც ქვეყნებში არ ვიცი და იმერეთში ვარ ეხა სადღაც. ზესტაფონში. ხო. ნაუ, ძალიან გემრიელია. ო, ფხალი არის გემრიელესი. თუ გინდა დავტოვოთ პროექტში და მარტო ფხალი ვაკეთებინოთ. აა, ეგრე მოგეწონა, ხო? მართლა ძალიან გემრიელია. ეს ბებიას ნაცავლი არის? კი, ბებია. ნუ ძალიან გემრიელი. იმერეთში ამას ყველა ბებია აკეთებს. არა, მე მგონი ესეც ვერ აკეთებს ყველა ბებია. იმერლები საერთოდ ესე ამბობენ, ხელზეა დამოკიდებული. აი ხელი როგორი გაქვს? მე ისევ ეკალაზე. მეც აი მაგ ხეში ვარ. არა? ძალიან გემრიელი. ძალიან. ან? გასაგიჟებელი ეკალა არის. აი გასაგიჟებელი. ეკალა დამიტოვე. ხო? ერთადერთი მინუსი ამ კერძს, რაც აქვს, არის პური არ არის აქ. რო ჩავაწოთ გემრიელად და ეს წვნიანი გავიგოთ. რაც შეეხება ეკალას, მართლა დიდი ხანია მსგავსი ეკალა. არ მიჭამია. მინიმუმ თბილისში არ მიჭამია. თქვენ გამო ჩამოვიტანე ზესტაფონიდან. ეხა არ მითხრა ეს გამზადებული ჩამოვიტანე, რომ გადავირე. არა. ერთი შეუზავებელი, კაცო. შეუზავებელი წამო. რა თქმა უნდა. ხო, ხო. რასაკვირველია. აჰა, ჩემ ჩანდა. ძმარი? აქვს. არა. ძმარი ქონია, გაიგე? ძმარზე ვკითხე წარმოშობა. არა, ძმარი როგორ და აქვსო. რუსთავი ორის ძმარია. აჰა. რა გვაქვს? მართლა გაქვს დედასთვის არ ძალიან ისე თან ფხალი, ნუ ისეთია რა ჩემთვის. ფხალი არის ტყუილა ხოლმე რა, ძირითადად. რა ის ტყუილა? შევიშალე. არა, ნუ იმიტომ რომ არ აკეთებენ ხან ისა, ხან ისა, გემრიელი ფხალი ძალიან იშვიათად ბებია ჩემი აკეთებს და გაგას ბებია აღმოჩნდა. ასე რომ გაგა ძალიან დიდი მადლობა. და თვითონ გაგაც. და თვითონ გაგაც, ხო? იმიტომ შესაბამის მეც ბებია ჩემისგან. მოკლედ, არაჩვეულებრივი ფხალია, ძალიან გემრიელია, ამას აკლია მარილი, მაგრამ გაპატიოთ. ჩემგან კი. მარილი და პური. პურ-მარილი არის. ჩემგანაც რა თქმა უნდა უდიდესი კი მინიმუმ ამისთვის. აუ, ძალიან გემრიელია. ხო და გაგა შენ გადასული ხარ შემდეგ ეტაპზე გაქვს ორი კი და რა მაგარია. მადლობა. გაგა თქვენ მადლობა ესეთი ფხლისთვის. აი მართლა. ძალიან კარგია. გადავედი მეგობრებო, ძალიან გახარებული ვარ. როგორც იცით, მსახიობი ვარ და არ ვარ მზარეული, მაგრამ მე ეხა ვჯდები და კერძებზე უნდა ვიმაცატინო ძალიან ბევრი, რომ შემდეგ ტურში კიდევ უფრო ძლიერად და მოკლედ მაგარი შოუ გელოდებათ რა.